კრეატივში კი ბენდი გაგვეჩნდა. აი ჩვენი. ჩვენ დაიბენით და ვერ მიხვდით ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემა იქნება რემონტი და მის ირგვლივ არსებული თავისებურებანი და თავისებურებანი. მოკლედ რემონტი ყველაზე დიდი თავისკივილია ადამიანის ცხოვრებაში. ეე, რა თქმა უნდა. მაგრამ ქართველი კაცი მაინც ყველანაირ რემონტს გაუძლებს, თავარია მეზობელი არაკეთებდეს რემონტს. ანუ ეხლა რა ხდება რა, ჯერ ხო ხმაურია რა, რო მეზობელს რომ რემონტია ხმაური, მაგრამ ხმაური ისეთი სპონია მიეჩება რა ადამიანის ყური, მაგრამ აი თვითონ ის გძნობა რომ ამალ ფული შო ანდეთა ფაიტალი ვაკები ფულიო რემონტსა კეთებ და მე არა მაგამდენი ფული და მაგის და მის საქართველოს საწერძელო ორი საქართველოს ეჯაუბა აი ეს არის თავარი რა კვეცნობიერში მოკეთ ესა მოგცემთ ჩევებს გაგიზიაროთ გამოცდილებას რომ უფრო სასიამოვნო გახდეს თქვენთვის რემონტი. ანუ როდესაც ხელოსანს ეკითხებით რომ რა დაჭდება რემონტი და ხელოსანი რაღაც თანხას გეუბნებათ, ის გულისხმობს თქვენ სახს, თავის სახს და კიდე ნათესავის საძირედოს რა. ანუ ეს თანხა უნდა გაყოთ 4-ზე და რასაც მიიღებთ, ის ჯდება თქვენ სახის რემონტი სინამდვილეში. თან ეხა ის ხდება რომ თუ ეხა განჭიანი ხარ და ყველაფერს ფასები იცი და გეუბნები რა, ეს რვალარი კი არა, ლარნახევარი. ხელოსანი დაშება აი ვერც იქ ვერ მოგიტეხა ფული, ვერც აქ ვერ მოგიტება, ვერც მასალაში, ვერც ხელობაში, ვერც იმაში და მე გადადის რომ ბევრი ყავასვას რა, რომ ზარალში რამე რა, ყავაკი, კი, ყავაკი და ყავა. კი, ყავას ის, ტი, ყავას ხენ. ყველა ყავას დალოს რომ ოღონდ მე რამე, ოღონდ რამე ნაირად გაზარალოთ რა. ხო, მაგეთ ხელოსები ბევრ რაღაცას გვეუბნებიან, ზოგი სიმართლეა, ზოგი ტყუილია, ზოგი ასია, ზოგი ისია, მაგრამ არსებობს ფრაზები, რომლის გაგონების თანავე უნდა მიხვდეთ, რომ დარჩეული გაქვთ რა. რაღაცა ნიტოა. ხო, მაგრამ რაღაცა ნიტოა რა. როცა ხელოსანი გეუბნება, მაგალითად ესეთი ფრაზა, რომ არ არის პრობლემა ჯიგარო რა. ესე იგი, ძალიან დიდი პრობლემაა. ის დეც. შემდეგი ფრაზა. არ არის პრობლემა 1 საათის ამბავია. ოკეი, ძო გაიწელა სამუდამოდ. გაშრება და მოვალ. აღარ მოდის. არავინ არ იცით. ამ თავარი ფრაზა რა, რომელიც ყველა უნდა დავიმახსოვრო და აღვიქვა, ვისაც რემონტი გქონდა, ეს არის ახლობელი გარდამეცვალა რა. ოღონდ ეს ახლობელი გარდამეცვალა სადმე აქვე თბილისში, საბურთალოზე, ან ვაკეში, ან ცხეთაში, ან საგურამოში კი არა, აი ზუგდის იქეთ საწვართან, იქეთ ხან უნდა წავიდე რა. ქეთიო, ორი დღე მაქვს. ეჰეო. ორი დღე ასვლამი, ორი დღე საბურთალო იქონა, აქეთიც გახრა რა, ეგ ამბავი. მოკლედ, არსებობს დაუწერელი კანონი, თუ როგორ უნდა მოიქცეთ, როცა ხელოსანი მოყვავს. ერთი, ფული წინასწარ არ უნდა მიქცეთ, ნუ ეს აი, ვაფშე. გასაღები არ უნდა დაუტოვოთ, რაც გინახეინან. და აუცილებლად უნდა მოვატანოთ ნათესავების ჯანმრთელობის ცნობები, რა რომ დაახლოებით არეგულირო რომელ ნათესავს ად უწევს გადახ. ანუ მისთვის რომ მე ისე არ მოხდეს. რო ერთი ნათესავი ორჯერ გარდაიცვალოს, რა თქმა უნდა. და კარგი იქნება თუ იგივე ცნობას გამოითხოვ იმ ადამიანისგან, რომელსაც მანამდე გაუკეთა რემონტი. ხოდა მე ვიცი რატო არის ესეთი ხშირი ეს გარდაცვალებები რა, იმიტომ რომ გეუბნება რომ ამას მაო ერთ კვირაში დაგიმთავრებ დეიდას გეფიცები რა და ვერა მთავრებს ერთ კვირაში და ბიჭო დეიდა გარდაიცვალა. აგვართან რა და აა დავსიო თვითონ რაკვირა. ხო, ეგ ამბავი. კაი. არის ესეთი მომენტები რომ ნაუდა რა ხელოსან რა გაგიკეთა ხო რაღაცა რა რომ აი ოპ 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 გაფუჭდა და ურეკავე ხარ რა ნუ რაღაც თვეების მერე თქვა რა მივიგაფუჭდა გაზის რაღაცა რა ურეკავ ალო გამარჯობა ესა რა ქვია ხო გამარჯობა აი მე ვარ ჩვენთან ის რომ გამიკეთეთ ბილი ხო რაღაცა ხო გამარჯობა ანუ რა ხდება იცი გაფუჭდა ის აღარ გამოდის რა ხო და რა ვქნა კაი მოხსნა ანუ უჩი მომიტან იმი მოხსენი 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 ეს გამოვა ხო ხა ხო გამოვა გამოვა ხო ა მოიცა მოიცა ა ქვევიდან შევძრე მოიცადე ეწერი ეხა ეს არ მოუჭირო ხო ხო მარა რო არ ეჭირება ა ჯერ ის უნდა მოუშვა აქ მოუჭირო გადავაერთო ძმაო ახლობელი გადამეცვალა უნდა გავდე ვერ მიცები რაღაც პერიოდი და და ჩამოვა რა დაშე გადამეცვალა ხო ორი დღე მაკვახვას უნდა რა იქ ნუ кайფო ესეთები ხდება ხო ხდება ანუ
კიდე ერთი დაუწერელი კანონი რომ ფული არ უნდა მიცოდა ასე შემდეგ კიდე ერთი დაუწერელი კანონი არის მუშას თავზე უნდა დაადგე რა ყველა ვიცი და ყველა გამოთქმა გათავისებული გვაქვს რაღაც მაგრამ ეს ახალი დისკი არა თანამ ან მე-20 საუკუნის კი არ არის ან მე-9 ანუ ოდითგან მოდის ეს რა ჩვენი უძველესი ტრადიცია და ამაზე მოწმობს ქართული ცეკვა ხორუმი რა რო ანუ ის რო თავზე რო ადგას ხო ისე ერთი ბოლოს რა ანუ ის არის მეპატრონე და ისინი დანარჩენი არა ხელოსნები და ეს ადგას რა აბა ოქილა ჩვენ არა ზოგ მუშას ისე გადაძდის ეს ყველაფერი ხასიათში რომ თავზე უნდა დაადგე რომ მარტო რემონტს კი არა ვერაფერს უნდა აკეთებს სათი ანუ თუ თავზე არ ადგახავ ვერ იმრებს რა ვერ გადაიბრებს რა საჭმესო და სექსი რა თუ არ და ვერ და მაგ თუ სექსი რა თუ არ დაადგე და თავზე ხო შეიძლება გაგიწევთ დამთავრება მაგარ აი, кай, რა ერთი თქვენთან ერთად მაქეით რა. ოკეი, ხო. ანუ ეხლა ცოტა ისე დაბალანსებულად უნდა ვისაუბროთ და ორივე მხარე უნდა განვიხილოთ. ხო, რა თქმა უნდა, ერთი მხარე მოშე, მაგრამ მეორე მოპელები და ვინც უკვეთავს. ვინც უკვეთავს, რადგან არ არის кай ამბავი. ხო, ანუ ძართულია ეხლა რა ხელოსნისთვის მაგალითად მარტო ხელა გაუთხოვარ ქალის სახლში რემონტის გაკეთება რა, იმიტომ რომ კი გაუკეთა ყველაფერი, მაგრამ რაც არ უნდა კარგად გააკეთოს, იმას ხვ არ ამელნდა რა, მიხდი და ამან კი იცის რა უნდა, მაგრამ ის ვერ ხდება რა უნდა რა და არის არეულობა და ქაოსი რა და ხუბი და ართული არის. აი, არა, მართლა აი იყო მშაო, არა. მე მაგალითად მაგრა ვიხალიცე ამას ყველაფერს. არ ვიცი ხა დამწესავდებას რა დაემართა, მაგრამ მე რომ ვიცი, ხო, რასაც გულისხმობ შენი მე. აი, შევეხოთ პეკინს ახლა რა, სარემონტო სამუშაოების არაც ახსენეთ. ბატონო დავით. რა პეკინი? ამდენი ხანია სახეზე გვაქვს მიდგმული ხარაჩოები, ხო? ბატონო, დაათო, შეიძლება რა? რა, შეიძლება დავლესოთ მაინც და აი და არ მინდა ევრორემონტი, ეს მოხდება. დავლესოთ მაინც, ბატონო დავით. აი, ბატონო დავით, აქვე ერთი ჩემო რა, ეს იუმორის ფესტივალი რომ მოვაბათქა შეიძლება. ეს ბაგაჯიში სამუშაოები. აი გავიწე გვეყოთ ხოლმე შეგვიძლია განახებ გაჯს მე. აი ანუ პეკინს შევეხეთ ანუ. კაცე გემი. აა პეკინს ასე. და ბოლოს რჩევა. ძალიან საინტერესო. აი სახში გააკეთეთ ხო რემონტი ყველაფერი რა გასაკეთებელი, მაგრამ ეს მალიარკა გაქვთ დარჩენილი, ხო? და ვიღაცებს ეძებთ რომ აი ეს აი ხელსა. რა თქინდა და მალიარკა უნდა გააკეთებინოთ ახალგაზრდა გოგოებს, იმიტომ რომ ეგენი ყოველდღე სახეზე ისეთ მალიარკას იკეთებენ. ოთახები უკვე მელეჩია რა.